Titularat Beritev Doris Meure Shesakhovis Kuchis Mosakhleobas Moutsesrigebeli Gzis Safaris Gamo Problema Aks. Rogorc Tavadatsxadeben Satransporto Sashualebebit Gadaadgileba Faktobrivat Sheutslebelia. Isini Khelisuplebas Troulad Reagirebas Tqoven. 2018 Tslis Dekembershi Datsqebuli Da Jerer Dasrulebuli Samushaoebi Adgilobrivebtan Ertad Partia Tavisupali Sakartvelos Tavumshdomaris Moadgilem Gogi Tsulayam Gaaprotesta. Შეიძლება იყო ქალაქის ვერი და პოეზია შევერკვეოდე და ხელოვნება შევერკვეოდე, მაგრამ ქალაქის ვერი იყო და ქალაქს ვულიდე. Და ეს არაა ტრაგედია, მაგრამ აი ეს უკვე არის ტრაგედია, ესაა იმის საფუძველი, რომ ქალაქის ვერი უნდა მივიდეს მოსახლეობა და უნდა მოითხოვოს გადადგომა. როდესაც ასე გააკეთებ, მიატოვებ და პასუხისგამცემს ვერ ნახულობენ, როდის დაადგებათ საშველი. Ai, როდის დაამტარებ, ეს მაინც რო უთხრან. Ამის პასუხის გამცემი, რომ ქალაქში არ არსებობს და ასეა ქალაქს მერს მიშობილია ქალაქი, ეს ნამდვილადაა იმპიჩმენტის და გადადგომის მოთხოვნის საფუძველი. 13 დეკემბრის მერე გათხარენ, მიატოვენ, კაცი არა მომკითხავი. Და პასუხს ვერ გებულობენ, ვისთან უნდა მივიდნენ. Ვინ გაცემს ნორმალურ პასუხს, როდისთვის აპირებენ აქ რო დააბრუნონ ელემენტარული პირობები, რო ჯვარიწერია ყველაზე სასწრაფო დაჭირდეს, რო სასწრაფო მოვიდეს. როგორ შეიძლება ჭიშკარზე მიუყარო ერთი თვის განმავლობაში ხრეშთა ადამიანები ვერ გამოდიოდეს და ვერ შედიოდეს. 13 დეკემბრის შემდეგ არავინ არ მოსულა, არავის პასუხი აი არ გაუცია რაიმეზე, რომ რატო ვართ ესე, რატო ვართ ასეთ მდგომარეობაში. უბრალოდ ელემენტარულად ხრეში მაინც დაეყარათ, რომ აი ნორმალურად სამსახურებში მაინც გვევლო ნორმალურად და გადმოსულიყავთ. Ну, ცელოფნებს ამოვიცმეთ ბახილებით და იმითი დავდივართ. გავდივართ ქუჩის ბოლოში, ტოვებთ მე ამას, საერთოდ ნაგავით არის ავსებული, არც ნაგავი შემოდის და არც არაფერი და სასტრაფოზე და რამე სხვაზე ხო ზედმეტია ლაპარაკი. ძალიან რთული მდგომარეობა არის, იმიტომ რომ სამი კვირა ხელი არ მოუკიდებიათ, გაითხარა ეს მილები და დამთავრდა. ჩვენი ჩიხი არის საშინელ მდგომარეობაში. მე წყალი შემომივიდა ეზოში, იმდენი მოწვიმა უკვე. და რაღაცაში რომ დაგვეხმარონ რა, არ ვიცი, ეხლა კატასტროფული მდგომარეობაა. დაილეცა მილები და არაფერი არ გაკეთდა. როგორც ხედავთ, სამი კვირა ვიხრჩობით ეს. მეზობლის ეზოებზე დავდივარ, ჩვენა კოსტავები არიან იმის ეზოებზე, რამდენჯერ შეიძლება გადახვიდე, გადმოხვიდე. უხერხული მდგომარეობა ჯერ გადასვლა კი არა, მანქანები მიტოვებული ქუჩაში. აღნიშნულ ქუჩაზე გზის საფარის მოწესრიგება წყალმომარაგების კომპანიის დამატებითი სამუშაოების გამო შეფერხდა, თუმცა როგორც მერიაში ამბობენ, ყველაფერი გეგმიურად მიმდინარეობს. ბერი თევდორეს მეორე შესახვევაში გზის მშენებლობის სამუშაოები ჩვენ დავიწყეთ ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადაში. ეს იყო გასული წლის დეკემბრის შუარიცხვები. მიწის ვაკისის სამუშაოების შემდეგ ჩვენ დაგვიკავშირდა წყალმომარაგების კომპანია და გვთხოვა გარკვეული დრო, რათა 24 საათიან წყალმომარაგებით გათვალისწინებული სისტემის სამუშაოები არიყო დასრულებული მათ მიერ. შესაბამისად ჩვენ შევაჩერეთ უკვე გზის მშენებლობის სამუშაოები. ამ ეტაპზე ველოდებით წყალმომარაგების კომპანიისგან სამუშაოების დასრულებას, კონკრეტული ვადაც არის მათი მხრიდან დაფიქსირებული, მომდენო სამ დღეში მათ ეს სამუშაოები უნდა დაასრულონ და ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ უკვე გზის მშენებლობის სამუშაოებს. საწყის ხელშეკრულებით სამშენებლო კომპანიას გზის მშენებლობა უნდა დაესრულებინა თებერვლის მეორე ნახევარში, თუმცა შეფერხება, რომელიც არ იყო გამოწვეული კომპანიისგან და არც მერიისგან, რა თქმა უნდა არის საპატიო მიზეზი და საჭიროების შემთხვევაში, თუ კი ამის აუცილებლობა მას ექნება, ამ ვადით, რა ვადითაც ის შეჩერებული ყავდა ობიექტურ გარემოება, შესაძლებელია გადაიწიოს სამშენებლო სამუშაოების ვადა. ბერი თევდორეს მეორე შესახვევის გზის საფარის მოსაწესრიგებელ სამუშაოებს შეპესე იმედია წარმოებს, პროექტის ღირებულება კი 98000 ლარს შეადგენს.